არასამთავრობო ორგანიზაცია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების უფლებებისთვის და საერთაშორისო ინვესტორთა ასოციაციას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების საზოგადოებაში ინტეგრაციისთვის თურქეთის რესპუბლიკის რამდენიმე ქალაქში გათვლითი ღონისძიებები დაიგეგმა. სამწლიანი თანამშრომლობის ფარგლებში ასოციაცია არასამთავრობო ორგანიზაციის მიზნობრივ პროგრამებში ჩაერთვება. გაფორმდა მემორანდუმი, რომელიც ითვალისწინებს ჩვენი არასამთავრობოსთვის ინვესტორთა ასოციაციის მხრიდან ხელშეწყობას, ეს იქნება საერთაშორისო ადგილობრივ დონორებთან ურთიერთობა თუ სხვა სახის დახმარებები. დღესვე გქონდა პრეზენტაცია პროექტისა, რომელიც მემორანდუმის ფარგლებში გულისხმობს ბავშვების, შშმ ბავშვების გაყვანას და ზოგადად შშმ პირებისა თურქეთის რესპუბლიკაში, რაც მნიშვნელოვანია ამ ადამიანებისთვის. ჩვენ გვინდა რომ კულტურული ღონისძიებები გავაკეთოთ და გავაკეთოთ ქველმოქმედობას. ერთ-ერთი იქნება ეს ჩვენ მემორანდუმი თურქეთში, ქალაქ ტრაბზონში გავიყვანთ ჩვენ შეზღუდული ბავშვებს. რაოდენობას არ აქვს მნიშვნელობა რამდენიც იქნება. იქა ჩავიყვანთ, იქაურ შეზღუდული ბავშვებს გაეცნობენ და ერთობლივი იქნება პროგრამა გასვლითი. იგივე ჩამოვლიან საქართველოში.